საღამომშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ვაციკაძე გაუძღვება. ეს არ არის სპონტანურად მიღებული გადაწყვეტილება, ასე შეაფასა საკუთარ სოციალურ ქსელში უკვე ყოფილმა ბიზნეს ომბუდსმენმა თავისი თანამდებობიდან წასვლის გადაწყვეტილება ირაკლი ლექვინაძის განმარტებით თანამდებობიდან გადადგომ ალტერნატიულ გეგმებს უკავშირდება. ამასთან უკვე ყოფილი ბიზნეს ომბუდსმენი მისი 22 თვიანი მუშაობის შედეგებსაც აჯამებს და განმარტავს, რომ ამ პერიოდში მისმა აპარატმა 565 საქმე განიხილა. ირაკლი ლექვინაძე მადლობას უხდის ყველა ბიზნეს კომპანიას და ბიზნეს ასოციაციას, რომელიც 22 თვის განმავლობაში მას ნდობას და მხარდაჭერას უცხადებდა. ბიზნეს ომბუდსმენის კამი ჯერ არ გაციებულა და BMG-ის ინფორმაციით საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარიას ამ თანამდებობაზე ახალი კადრი უკვე შერჩეული ხავს. ირაკლი ლექვინაძეს ამ პოსტზე პრემიერ-მინისტრთან არსებული ეკონომიკური საბჭოს ყოფილი იურისტი მიხეილ დაუშვილი შეცვლის. დაუშვილი ეკონომიკურ საბჭოში იმ პერიოდში მუშაობდა, როდესაც გიორგი გახარიას ეკონომიკური საბჭოს მდივნის თანამდებობაც ეკავა, ხოლო მას შემდეგ, რაც გახარია შინაგან საქმეთა მინისტრი გახდა, დაუშვილმა შინაგან საქმეთა სამინისტროში გადაინაცვლა. ბოლოს მას საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის დირექტორის მოადგილის პოსტი ეკავა. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის ლევან ვეფხოძის შეფასებით კი აუცილებელია ახალ ბიზნეს ომბუდსმენს ბიზნესთან აქტიური კომუნიკაციის გარდა გადაწყვეტილებების მიღების საშუალება ჰქონდეს. BMG-სთან საუბრისას ვეფხოძე უკვე ყოფილი ბიზნეს ომბუდსმენის ირაკლი ლექვინაძის საქმიანობა საფასებს დადებითად და მას გაწეული დახმარებისთვის მადლობას უხდის. მისივე თქმით, ბიზნეს ომბუდსმენი გარდა იმისა, რომ უნდა ჩაერთოს ბიზნესთან კომუნიკაციაში და პრობლემატიკაში უნდა ერკვეოდეს, ის უნდა იყოს გუნდის აქტიური წევრი და პრემიერის ნდობით აღჭურვილი პირი. პრემიერის ბრძანებით CP საჯაროდ და კერძო თანამშრომლობის სააგენტოს თავმჯდომარე ალექსანდრე რევია თანამდებობიდან გათავისუფლდა. გათავისუფლების მიზეზი ამ ეტაპზე უცნობია. რევია საჯაროდ და კერძო თანამშრომლობის სააგენტოს 2019 წლის თემბერვლიდან ხელმძღვანელობდა. აღსანიშნავია, რომ გასულ თვეს საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა ნინო წილოსანმა განაცხადა, რომ საჯარო და კერძო თანამშრომლობის პროგრამა ჩავარდა და მისი მიზნები არ სრულდება. ამ არგუმენტის გასამყარებლად წილოსანმა უწყების ბიუჯეტის ათვისების დაბალი ტემპები დაასახელა. 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის მიხედვით აღნიშნული უწყებისთვის 500.000 ლარია გამოყოფილი, საიდანაც 8 თვეში 140.000-მდე დაიხარჯა. წყალტუბოში მდებარე 15 სანატორიუმის საბაზრო ღირებულება და ფასი 47.5 მილიონი ლარია. ამის შესახებ ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ ჟურნალისტებს დღეს წყალტუბოს განვითარების პროექტის საჯარო განხილვის შემდეგ განუცხადა. თავად ღონისძიება სიახლეები დატვირთული არ იყო. არც ბიძინა ივანიშვილის გეგმების კონკრეტიკა მოვისმინეთ და არც შეთავაზებები იმ ბიზნეს სექტორისთვის, რომელიც სამომავლოდ წყალტუბოს სანატორიუმის პოტენციურ ინვესტორად შეიძლება განვიხილოთ. კერძო სექტორთან ერთად პროექტის საჯარო განხილვაზე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ, მათ კითხვებიც დასვეს, ვის რა ინტერესებდა წყალტუბოს მომავალი ცხოვრების შესახებ და რა პასუხები მიიღეს. ამის შესახებ დავით ჯალაღონია საუბრობს. დავით, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა ბექა. წყალტუბოს განვითარების თემა როგორც იცის მაყურებელმა ბიძინა ივანიშვილმა წამოჭრა, როცა მზაობა გამოთქვა აუქციონის წესით კურორტის ტერიტორიაზე არსებული 22 სასტუმრო და 9 აბანო გამოისყიდოს. დღევანდელმა შეხვედრამ ამ ამბის მთავარი აქტორის ივანიშვილის გარეშე ჩაიარა. მთავრობამ კი დაინტერესებულ პირებს ძველი 2014 წლის დოკუმენტი წყალტუბოს განვითარების კონცეფცია გააცნო, რაც ქალაქში არსებული ობიექტების პოტენციალს მიმოიხილავს. ამის მიღმა კონკრეტულად რას თავაზობს ბიძინა ივანიშვილი ამ მთავრობა ბიზნესის წარმომადგენლებს ისეთს, რომ აუქციონში თუ არ მიიღებენ მონაწილეობა, შემდეგ ივანიშვილის მიერ დასრულებული მზა პროექტები მაინც შეიძინონ, დღეს არ მოგვისმენია, თუმცა გავიგეთ ის, თუ რა სამუშაოებს და ხარჯებს აიღებს წყალტუბოში მთავრობა. ეს ყველაფერი ეკონომიკის მინისტრმა 6 პუნქტად ჩამოაყალიბა, ესენია: კურორტის განვითარების გენერალური გეგმის შექმნა, საჯარო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია, ადგილზე მცხოვრები დევნილების განსახლება, კურორტის ერთიანი ადმინისტრირება, წყალტუბოს მარკეტინგის ხელშეწყობა და ადგილზე არსებული სამკურნალო წყლის მართვის უზრუნველყოფა. თუმცა, ხდება თუ არა ეს ყველაფერი მაინც ერთი ადამიანის ინტერესებისთვის, ეს კითხვა დღეს არასამთავრობო სექტორისგან დაისვა, რაზეც ნათია თურნავამ უპასუხა, რომ მთავრობა წყალტუბოს ობიექტების გასაყიდად აუქციონს ყველასთვის გამოაცხადებს და დაინტერესებული ბიზნესმენები ივანიშვილთან სინერგიას უნდა ელოდონ და არა კონკურენციას. Ხელმოქმედი თავის რესურსს მოახმარს იმ ობიექტებს და იმ ინფრასტრუქტურას, სადაც კერძო ბიზნესს არ ექნება სურვილი ან ინტერესი, თუნდაც 22-ვე ნაწილში იყოს ესეთი რამ გამოთქმული, მაგრამ დღეს ჩვენ რასაც უყურებთ, ამის ასე ვთქვა, ძალიან მაღალი ინტერესია კერძო ბიზნესიდან, მათ შორის იმ ბიზნესებიდან, ვინც უკვე არის იმ 7 კონკრეტულ ობიექტში, საიდანაც 4 ბოლო პერიოდში არის გასხვისებული და 3 კიდევ მანამდე ისტორიულად, რომ განავითარონ თავისი ობიექტების შემდგომში და ჩვენ ვფიქრობ
გახსოვთ, რომ მათთვის ეს მოცემულობა იმდენად მიზიდველია, რომ თავისი რესურსით შეძლებენ ამის განვითარებას. თუმცა, იქ სადაც თავისი რესურსი ან სურვილი არ იქნება ბიზნესის, აი ამ ნაწილში შემოდის ბიზნესი. აქ საუბარი არის სინერგიაზე და არა კონკურენციაზე, მეგობრებო, და მინდა რომ ეს კარგად გაიგოს. რაც ახლა მოისმინეთ, ეს ნათია თურნავა მედიასაც უთხრა და შეხვედრის მონაწილეებსაც სასტუმრო რედისონის დარბაზში. თუმცა საზოგადოებრივი მოძრაობა ლელოს წევრისთვის ივანიშვილთან ბიზნესის სინერგიის პერსპექტივა სკეპტიციზმის საფუძველი აღმოჩნდა. ეკონომიკის მინისტრმა კი გიგლა მიქაუტაძის კრიტიკა პოლიტიკურ კონიუნქტურას მიაწერა. პროცესი უნდა დაწყებული იყოს სხვანაირად. თქვენ უნდა ჯერ შეგერჩიათ ის ინვესტორები, რომელსაც ჰქონდა თუნდაც ცალკეული სასტუმროების მიმართ ინტერესი და მე თუ დარჩებოდა აუთვისებელი რესურსი, იქ ბატონო, თუნდაც ივანიშვილის კაპიტალის შესულიყო, ამის თუ არაფერი იქნებოდა. ძალიან საეჭვოა ეს ყველაფერი, ძალიან არადამაჯერებელია, მით უმეტეს წინა საარჩევნო პერიოდში. თქვენ ეძებდით ინვესტორებს, თავაზობდით ცალკეულ კონტექსტიდან ამოგლეჯილობიეთ ინვესტორებს. ჩვეულებრივი, როგორც სხვა შემთხვევაში ვახორციელებთ პრივატიზაციას, ესეთი გზით ვაკეთებდით. აწებული 50 ქონება ბიზნეს ინიციატივა ჰქონდა და დიდხანს იყო ეს ობიექტების შემოთავაზებულები. ასევე საპარტნიორო ფონდის ფარგლებში ვეძებდით ინვესტორებს და ესეთი არასისტემურმა მიდგომამ მოგცა რა, რომ ჩვენ ამ 22 ობიექტიდან გვაქვს სულ ბოლო პერიოდში განხორციელებული რამოდენიმე პრივატიზაცია და განარჩენი ნოტიფიკი ობიექტები სლავად სახელმწიფო საკუთრებაში რჩება. კითხვებს პასუხი მაინც აუქციონის გამოცხადების შემდეგ გაეცემა, თუმცა ვადები უცნობია. დღეს ვიცე-პრემიერმა მაია ცკიტიშვილმა, რომელიც ამ შეხვედრას ესწრებოდა, განაცხადა, რომ აუქციონის პირობებზე მუშაობის პარალელურად წყალტუბოს გენგეგმაზეც დაიწყება მუშაობა. რას მოიცავს ეს დოკუმენტი, მოვისმინოთ ინფრასტრუქტურის მინისტრის პასუხი. გენგეგმა უფრო დეტალებში დაამუშავებს ამა თუ იმ ზონის განვითარებას, დაამუშავებს მათ შორის როგორც აღნიშნე იმ საჯარო ინფრასტრუქტურის მოწყობის საჭიროებას, იქნება ეს დამატებითი სარეკრეაციო სივრცეები, საზოგადოებრივი პარკინგები, თავშეყრის ადგილები, ან სხვადასხვა ასეთი ტიპის საჯარო ინფრასტრუქტურის განვითარება, რომელიც ყოველთვის არის გენგეგმის ნაწილი. გენგეგმასთან ერთად ბიზნესი ელოდება რა შეღავათებს შესთავაზებს მთავრობა წყალტუბოში ინვესტირების სანაცვლოდ ბიზნესს. კონკრეტული იდეა აქვს ლაშა პაპაშვილს. არის ესეთი კანონში თუ იცით თქვენ ნახავთ უფრო დეტალურად სპეციალური ტურისტული ზონა. ამ ზონას თუ მიანიჭებენ, უკვე საკმარისი იქნება. ის გათვალისწინებული ქონების გადასახადი, მოგების გადასახადი, დღგ-ის ნაწილის შეღავათებია. რა თქმა უნდა, თუ ეს ინიციატივა რაც არის გამოჩენილი ბატონ ბიზნესის მიერ საქმით დადასტურდებოდა და უკვე შევა და კონკრეტულ პროექტებს დაიწყებს მიყვება ბიზნესიც. თუ რომელიმე წევრი გადაწყვიტავს დამატებით თუ არის დღეს იქნება თუ 3-5 წელიწადში როცა ის იგრძნობს უკვე რისკები შემცირებულია და ამ პროექტში შევიდეს, ასოციაცია იქნება ის პლატფორმა, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი წევრისთვის და არა მარტო რასაკურველია, მაგრამ ამ შემთხვევაში ასოციაცია წარმოადგენ ეს პროცესი ინვესტიციების განხორციელება, აუქციონში მონაწილეობის მიღება თუ ყველაფერი იყოს აბსოლუტურად გამჭირვალე და ეს იყო მიზეზი, რატომაც შევედით აბასთუმანის პროექტში, როდესაც იგივე მსგავსი ინფრასტრუქტურად გამართული ურბანული გეგმა იყო და ინფრასტრუქტურის გეგმა იყო სწორედ დავაგებული და მგონია რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი არის სასტუმროს განვითარების ნაწილში. მთავრობის ეკონომიკური გუნდი ამბობს, რომ დრო არ იცდის და აუქციონი უახლოეს პერიოდში უნდა გამოცხადდეს. 2024 წელს კი წყალტუბოს კურორტმა განახლებული სახით დაიწყოს მუშაობა, როგორც აღმოსავლეთ ევროპის ჯანმრთელობის დედაქალაქმა. ასეთი სტატუსი ელოდება ეკონომიკის მინისტრისგან, ჯერ არ აყვავებულ წყალტუბოს. ფექა. მადლობა დავით ჯალღონიას. განვაგრძობთ საქმის კურსს სხვა თემებით. მეღვინეები ჩამოსასხმელი ღვინის რეალიზაციის რეგულირებას ითხოვენ. მათი ნაწილი აცხადებს, რომ რესტორნებში ფალსიფიცირებული ღვინო იყიდება, რაც სექტორზე ნეგატიურად აისახება ხარისხის კონტროლის გამკაცრების აუცილებლობაზე. BMG-თან კომპანია თბილღვინოს დამფუძნებელი საუბრობს, ანუკა ჯოხაძე მუშაობდა თემაზე. ხარისხის კონტროლი, ასე ვთქვათ, დღეს ახალ ეტაპზე არის გადასასვლელი, იმიტომ რომ ბოლო 3 წლის განმავლობაში გაორმაგდა ქართული ღვინის ექსპორტი, რაც ცალსახად დადებითი არის, მაგრამ ამავდროულად არსებობს ის რისკები და ცდუნებები, რომ თითოეული ბოთლი უნდა იყოს გარანტირებულად შემოწმებული, ანუ ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ, რომ ხარისხის კონტროლი უნდა გამკაცდეს, ეს უნდა იყოს სამართლიანად გამკაცრებული. ქართული მეღვინეობის ექსპორტი ბოლო 3 წლის განმავლობაში გაორმაგდა. შესაბამისად, თუ კი ის სისტემა, რომელიც დღეს არის დანერგილი,
3-4 წლის წინ უმკლავდებოდა იმ გამოწვევებს, რაც იყო უკვე რისკები გაზრდილია და სანამ ეს გაზრდილი რისკები ჩვენ ასე ვთქვათ მტკინეულად დაგვარტყავს, გვინდა რომ აქამდე არ მივიდეს ასე ვთქვათ საკითხი. ჩვენ ცალკე ეგრე არ უნდა განვიხილოთ, რომ ჩამოსასხმელი ღვინო, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ რისკები ჩამოსასხმელი ღვინის გაყიდვის დროსაც არის ხარისხთან დაკავშირებით. ისე როგორც ბოთში ჩამოსხმულ ღვინოსთან დაკავშირებით 2006 წელს, როდესაც ქართული ღვინისთვის რუსეთის ბაზარი დაიხურა, ჩვენთვის პრაქტიკულად დაიხურა მაშინ ჩვენი გაყიდვების 50%. შესაბამისად, ამან დაგვანახა, რომ მაღალი რისკის შემცველ ბაზრებზე, როგორც არის მაგალითად რუსეთი, ხო, სადაც შეიძლება ძალიან დიდი რაოდენობის ღვინო გაყიდო მოკლე პერიოდში, ამაზე დამოკიდებულება არის გვინდა თუ არ გვინდა სახიფათო. დივერსიფიცირება არის აუცილებელი. წლევანდელი წელი შეიძლება ითქვას, რომ ალბათ ყველაზე ისეთი შვიდი და უპრობლემო რთველი იყო, თუმცა და ითქვას, რომ კომპანიების აქტივობა ყურძნის შეძენასთან დაკავშირებით ბევრად ნაკლები იყო, ვიდრე გასულ 2-3 წლის განმავლობაში. ჩვენ ხედავთ, რომ საკუთარი ვენახები იძლევა საკმაოდ მაღალხარისხიან, ასე ვთქვათ, მოსავალს. ერთ-ერთი მიზეზი ეგ არის, მეორე დანარჩენ მიზეზებზე ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია ვივარაუდოთ, იმიტომ რომ თუ კი ექსპორტი იზრდება, ყურძნის შეძენაც უნდა, ასე ვთქვათ, გლეხობიდან იზრდებოდეს, მაგრამ ზუსტად აი ამ კითხვას პასუხს ჩვენ დამაჯერებლად ვერ ვცემთ და ამიტომ დრო დაგვანახებს თუ რა იყო ამის მიზეზი. ამ შემთხვევაში ხარისხს მნიშვნელობა არ აქვს, ნასვამ მდგომარეობაში ავტომობილის მართვისას 1 წლის განმავლობაში თუ 2-ზე მეტჯერ დაჯარიმდებით, ადმინისტრაციული პატიმრობა შეგეფარდებათ, სანქციები მკაცრდება ასევე და იზრდება ჯარიმები მანქანის მართვისას, მობილურის გამოყენების და სიჩქარის გადაჭარბებისთვისაც. ცალკე სამართალ დარღვევად განისაზღვრება ავარიის შემდგომ სატრანსპორტო საშუალების მიტოვება, ჯარიმები იმატებს ქვეითად მოსიარულეებისთვის, მათ მიერ მოძრაობის წესების დარღვევისთვის, შინაგან საქმეთა სამინისტროს მომზადებული აქვს ცვლილებათა პაკეტი, რომელიც პარლამენტს ახლო მომავალში წარადგინება ძალოვან უწყებას გადაწყვეტილი აქვს კანონდარღვევების ძღოლების მიმართ მიდგომები კიდევ უფრო გაამკაცროს. ეგრეთ წოდებული ოცნების ქალაქის მშენებლობა იწყება, ამის შესახებ ინფორმაციას აჭარის მთავრობა ავრცელებს. მშენებლობისთვის 2020 წლის ბიუჯეტში 16 მილიონ ლარამდეა გათვალისწინებული, უკვე მომზადა პროექტი სამთავრობო კომისიამ თითოეული ოჯახის მდგომარეობა დეტალურად შეისწავლა. მუშავდება მონაცემთა ბაზები და ამ პროცესში საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციებიც ჩაერთვებიან. პირველ ეტაპზე ბინა 580 ოჯახს გადაეცემა. ინფორმაციისთვის რამდენიმე თვის წინ აჭარის მთავრობა მოსახლეობისთვის ინტერესების, ეკოლოგიისა და უსაფრთხოების პრინციპებიდან გამომდინარე მიიღო გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც ეგრეთ წოდებული მუყაოს ქალაქში აშენდებოდა საცხოვრებელი კომპლექსი, აღნიშნულ დასახლებაში ცხოვრობს 1000-მდე ბავშვი და მათი ოჯახი სიცოცხლისთვის საფრთხის შემცველ გარემოში. დღეს სტარტაპერების რუბრიკაში Typeline-ზე უნდა მოგიყვეთ, რომელიც ცნობილი სტარტაპის ქარუს დამფუძნებლის შექმნილია. ეს სრულად არაკომერციულია და სამრეცხაოში ურიგოდ მისვლის საშუალებას გაძლევთ, როგორ უნდა დაზოგოთ დრო და დაიკავოთ რიგი აპლიკაციის მეშვეობით. ლევან თაღიაშვილის სიუჟეტში ნახავთ. მოკლედ ერთხელ იყო ესეთი შემთხვევა, რომ მამა ჩემს მითხარი, რომ მანქანას გაგირეცხავთ ხო რა და წავიყვანე გასარეცხად. 4 სამრეცხაოში ვიყავი და ყველა მითხრა, რომ 2 საათზე ადრე ვერ მიმიღებდნენ და მივხვდი, რომ აი ძალიან ცუდი იყო, ძალიან ცუდი პრობლემა არის ეს. და გადავწყვიტე, რომ მეთქი შეიძლება ამის მოგვარება. უბრალოდ გავაკეთეთ ეს აპლიკაცია Typeline-ი, რომლითაც დგები რიგში და მიდიხარ მაშინ, როცა შენი დრო მოვა. მოგვიწია ავტოსამრეცხაოს სამართავი პროგრამის შექმნაც, რომ რიგებს კარგად ემუშავა, ყველაფერი კარგად ყოფილიყო, აწყობილი ალგორითმი გამართული ყოფილიყო და დღეს გვაქვს ავტოსამრეცხაობის სამართავი პროგრამა, რომელსაც უფასოდ ვაძლევთ ნებისმიერ ავტოსამრეცხაოს, ვისაც უნდა რომ თავისი მართვა გადაიტანოს ღრუბელში. ასევე შეთავაზოს მომხმარებელს რიგის სისტემა და ონლაინ ჯავშნები. Typeline არის სრულიად უფასო, მომხმარებლისთვისაც და სამრეცხაოსთვისაც. ვისაც უნდა რომ გამოიყენოს, არავითარი გადასახადი არ იქნება, უბრალოდ შეუძლია ჩამოწეროს და არეგისტრიროს თავისი ავტომობილის სისტემაში და ჩადგეს რიგში, როცა უნდა მასში. Typeline-ის მომხმარებელთა რაოდენობა ძალიან სწრაფად იზრდება. ყოფილა ისეთი შემთხვევაც, რომ 15 მანქანა ყოფილა რიგში და აქედან 13 Typeline-ით იდგა რიგში. მუშაობ მხოლოდ ისეთ პროდუქტებზე, რომელიც ადამიანებს დროის ეკონომიის საშუალებას აძლევს, იმიტომ რომ ჩემი პირადი აზრია და ვთვლი, რომ დრო არის ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსი და ყველაზე ფასეული რესურსი, რაც გაგვაჩნია და
ფიქრობ, რომ ყველა პროდუქტი, რომელიც ადამიანს დროის ეკონომიის საშუალებას მიცემს, აუცილებლად უნდა გამოიყენოს ყველამ და აუცილებლად გამოიყენებს კიდეც. იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ასეა. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.